ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დღევანდელი დღე და მე ვფიქრობ არა მარტო ჩვენი სამრევლოსთვის. იცით რომ უფლისნებითა და წყალობით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კურთხევით ჩვენს სამრევლოში აშენდა წმინდა იოსებ სიკასტის ტაძარი, რომელიც საერო სივრცეში პირველი ტაძარი ამ დიდებული წმინდანის. ამ წმინდანს ძალიან პატივს მიაგებენ, ჯერ კიდევ მის კანონიზაციამდე იყო ეს პატივი მის მიმართ და არც არის გასაკვირი, მას უწოდებენ მე-20 საუკუნის გრიგოლ პალამას და ნიკოდიმოს თაწმინდას. თავის მხრივ გრიგოლ პალამამ და ნიკოდიმოს თაწმინდებმა თავის თავში ერთგვარი აკუმულირება მოახდინეს იმ დიდებული ტრადიციებისა, რომელიც მრავალი საუკუნე ეკლესიის წიაღში არსებობს. ტრადიცია ევქარისტიული ცხოვრებისა და გონიერი ლოცვისა, ანუ შინაგანი დაყუდებისა, ანუ ისიქაზმისა. ეკლესიის ისტორიაში ჩვენ ვხედავთ, როგორ ხდებოდა პერიოდულად მინავლება აი ამ სულის დუღარებისა, რომლისაკენაც პავლე მოციქული მოგვიწოდებს. მოუკლებლად ვეძებდეთ უფალს, ანუ მოუკლებლად ლოცულობდეთ და უფლის სიტყვები, რომ ის მოსახსენებლად ვეზიარებოდეთ, ხო გამახსენდა დიდი პაისი ველიჩკოვსკი, როგორ ეძებდნენ აი ამ სულს, რომელიც ქრისტიანობაში თავისთავად პოტენციაში ყოველთვის არის, მაგრამ ჩვენი ადამიანური უზნეობების გამო ხდება ხანდახან მინავლება იმ გულმხურვალებისა, რამაც მთელი სამყარო შეცვალა და პერიოდულად ხდებოდა აი ამ დიდი წმინდანების მიერ ამ მადლის კვლავ გაცოცხლება, კვლავ აქტუალიზირება. და აი გრიგოლ პალამა ამ მხრივ გამორჩეულია და წმინდა ნიკოდიმოს თაწმინდელის და ფაქტობრივად იოსებ სიკასტის მემკვიდრეები იუსტინე პოპოვიჩის, სილვან ათონელის და სოფრონ სახაროვის მემკვიდრეები, პაისი ათონელის, პორფირი კავსოკავილელის მემკვიდრეები დღესაც მათ საოცარი ერთობა აქვთ, მაგრამ წმინდა იოსები იმით განსხვავდებოდა, ის მაღვაწმა გამოიღო რაოდენობრივად განსაცვიფრებელი ნაყოფი. გინა ამერიკაში, გინა თვითონ საბერძნეთში, მთელ სოფლიოში და ჩვენც აი მისი ვხარობთ. მან ეს სული გააცოცხლა, ის სული, რომელიც უფალმა მოიტანა, ის საფრთხო ცეცხლი, რომელიც უფალს სურდა, რომ ეს ცეცხლი აწვე აღზნებულიყო და ქვეყანასაზე და ქვეყანაში გულისხმობს ადამიანების გულს, როგორც თვითონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, და ამავე დროს ხარისხობრივი თვალსაზრისითაც, ვისაც შეხება ქონია ამ სკოლის მემკვიდრეებთან, ყველა გამეთანხმება ალბათ, რომ აი მათ მემკვიდრეებში არის საოცარი გზნებარება სულისა სიხარულთან შეზავებული და იმ ქრისტიანულ სათნოებებთან შეზავებული, რომელიც აუცილებელია, რომ შინაგან სულიერ ცხოვრებას ახლდეს თუ ის ნამდვილია და ამ სათნოებებს შორის გამორჩეულია საოცარი სიყვარულის სტუმრისადმი. და აი ამ შინაგანი მყუდროების, ანუ ისიქაზმისა, გულმხურვალე ინტენსიური ევქარისტიული ცხოვრებასთან ერთად იოსებ სიკასტს ჰქონდა კიდევ ერთი რამ საინტერესო თვისება. ის იყო ძალიან ღია ადამიანი მთელი სამყაროსათვის. ის ანდერძად იტოვებს, რომ მისი სულიერი შვილები არ დარჩნენ ერთ მონასტერში და ის მუხტი, რაც მიიღეს, მთელ სამყაროს გაუნაწილო. ჩვენ ხშირად ვიკეტებით ჩვენ თავში. პირიქით უნდა გავიხსნათ და მაქსიმალურად ვიყოთ გახსნილები და გულღიები, იმიტომ რომ ეს არის მისიონერული სული. ჩვენ უნდა გვტკიოდეს ყველა ადამიანი, რომელიც ეკლესიის წევრი არ არის. ვისაც კი შეყვარებია ეს დიდი წმინდანი და ის გულმხურვალება, რაც მან ამდენად დატოვა, განსაცვიფრებელი სიყვარული იესო ქრისტეს და ვისაც ეს გამოუცდია, ყველა დამეთანხმება, როგორი საოცარი ნაყოფები მოაქვს მას. და მე ვმადლობ ღმერთს, რომ ამ ნაყოფებს ჩვენ სამრევლოში ვხედავ. მაინდა მადლობა გითხრათ მობრძანებისათვის და მე მიხარია, რომ თქვენც ჩემთან ერთად გაიხარებთ დღევანდელი დღით და გვექნება შესაძლებლობა ევქარისტიული მსახურება ერთად აღვავლინოთ და ერთად კიდევ ერთხელ გქონდეს მცდელობა შეუერთდეთ ჩვენს თქმილი იესოს. ამინ.